თანამედროვე ქართულ მწერალთა წიგნები ამერიკის კონგრესის ბიბლიოთეკაში შედის. დათო ტურაშვილი, ბესო სოლომონაშვილი, ზაირა არსენიშვილი ეს ავტორების მხოლოდ მცირე ჩამონათვალია, რომელთა წიგნებზე წვდომაც მილიონობით ადამიანს ექნება. ორგანიზაციის შინ ინიციატივით გაიზრდება ქართული ლიტერატურის წარმომადგენლობა მსოფლიოს უდიდეს ბიბლიოთეკაშიც. ნახეთ ამერიკის ხმის სიუჟეტი ვაშინგტონიდან. Soplășii colase didma biblioteca, sadat milionovit țigni, filmi, tu audio chanatari neheba, ahatana metrobe, cartul literatura sunt așa inehos. Congresul biblioteca și mișulep, sabas laureate, bismokit hoda, mati țigne, biscați nu pat ceket lebat. Rugur sa acum vaccine drum, aris congresul biblioteca și ramdenime cartul țigni, mogir se nebat, am biblioteca, sargeblobben, uprometat meținiere, bidam. Culevarebi, da upromet iraudenobit ari kartul enastan dakavshirebit sametsniero literatura. Tumtsa chven pikrobt ro ekhlandeli gadasakhadidan mkulevarebi zalian dainteresebuli arian tanamedrove kartuli literaturit da am tsignebis shetana zalian khels sheuqobs რომ დავეხმაროთ ადამიანებს, ვინც ამაზე მუშაობენ. Წიგნებს შორის, რომელიც მალე კონგრესის ბიბლიოთეკაში დაიდებს ბინას, დათო ტურაშვილის ხვინის სამშობლო, თამთამელაშვილის შაშუ შაშუმაყვალი და ბესო სოლომონაშვილის წიგნებიცაა. Ძალიან ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ნელ-ნელა ქართული ლიტერატურა უკვე ინგლისურად თარგმნილი ამერიკის ლიტერატურულ წრეებში საკმაოდ მნიშვნელოვან ადგილს დაიკავებს და მე ძალიან ძალიან იმედი მაქვს, იმიტომ რომ ბევრ სკეპტიკოს მინდა უთხრა, რომ დღეს საქართველოში რომ ლიტერატურა იქნება თანამედროვე ქართული ლიტერატურა, შეიძლება ძალიან ბევრ ბევრ ძლიერ ქვეყანას შეშურდეს ისეთი ლიტერატურა იქნება. ლიტერატურა ეს არის ის, რაც ყველაზე მეტად და ხელოვნება ყველაზე მეტად გაგაჩენს მსოფლიო რუკაზე ქვეყანას. Ideea rom cartului თანამედროვე ლიტერატურა 50-ვე შტატისთვის ყოფილიყო ხელმისაწვდომი პროექტის შინ ფარგლებში გაჩნდა და ინგა თოდრიეს ჩართულობით მოლაპარაკებები კონგრესის ბიბლიოთეკასთან მალევე წარმატებით დასრულდა. წიგნებიც უკვე აშშშია. Ის აქამდე საბას დამფუძნებელმა მამუკა ხაზერაძემ ჩამოიტანა, რომელმაც ამერიკის ხმასთან ნიუ-იორკში კულტურული ცენტრის შექმნაც დაანონსა. Ეს არის ძალიან დიდი მიღწევა იმ ქვეყნისთვის, რომლის ენაზე შეიძლება ლაპარაკობდეს 5 მილიონი ადამიანი. Ჩვენ დავგეგმეთ, ჰქონდა ძალიან საინტერესო საუბრები და უახლოეს ხანში ვფიქრობთ საკმაოდ სერიოზული კულტურული ცენტრის განვითარებას შეერთებულ შტატებში, იმისათვის რომ აქ ჩამოსული ქართველები, მათი შვილები ეზიარონ ქართულ კულტურას სერიოზულად, იმიტომ რომ არ მოწონდეს იმ მთავარ ღერს, რაც საქართველო ქვია. Cartul წიგნები კონგრესის ბიბლიოთეკაში უახლოეს მომავალში გაიგზავნება და იმ ქართულ წიგნებს შეემატება, რომელიც უკვე განთავსებულია. Ახლა ქართული ენა და ლიტერატურა იმაზე მეტ ადამიანს მოხვდება თვალში, ვიდრე ეს აქამდე იყო.